იყო რა? იყო ერთი პრინცი. მან თავისი სატრფო პრინცესასთვის შესანიშნავი სუნამო შეაზავა და ამის შემდეგ ისინი ბედნიერად ცხოვრობდნენ. ეს სიტყვები ზღაპარი ვიჩხერს, მაგრამ ზღაპარი სულაც არ გახლავთ. ესაა ნამდვილი ამბავი პრინც მაჩაბლისა და დიდი პარფიუმერიული საზოგადოებისა, რომელიც მან დაარსა აქ შეერთებულ შტატებში გასული საუკუნის 20-იან წლებში. ეს გახლავთ ამონარიდი ამერიკული ქალთა ჟურნალიდან, ცნობილი პოლიტიკური მოღვაწისა და პარფიუმერის. პრინც მაჩაბლის ნამდვილი ამბავი უნდა გიამბოთ. ამერიკული ქალთა ჟურნალი ივანე მაჩაბლის უფროსი ძმის ვასილის ვაჟზე ასევე წერდა. ის იყო უფროსი ვაჟი ერთი კეთილი და წარჩინებული ოჯახისა საქართველოში, კავკასიის მაღალ მთებში. ვინაიდან ეს სათავადო სახლი იყო მდიდარი და ჰქონდა ადგილმამული, პრინცი გიორგი განათლების მისაღებად ბერლინის სამეფო აკადემიაში გაგზავნეს, რათა სამთამადნო საქმე შეესწავლა. სტუდენტობის დროს ერთ-ერთი მისი თავშესაქცევი ჰობი სუნამოების შეზავება გახლდათ. ამ გასართობმა კი მას დიდი სიმდიდრე შესძინა. ეს მერე, მეოცე საუკუნის 20-იანი წლებიდან გახდება გიორგი მაჩაბელი სუნამოების პრინცი. მანამდე კი ყველაზე სახიფათო და რთულ დავალებებს შეასრულებს საქართველოს დამოუკიდებლობისთვის ბრძოლაში. მოდი უფრო თავიდან დავიწყოთ. სამაჩაბლოზე ვთქვათ ორი სიტყვა, სადაც გიორგი მაჩაბელი დაიბადა. სამცხაროდ დღეს ის სოფელი, ის ადგილი, ის მამული, სადაც გიორგის ბავშვობის წლები აქვს გატარებული, ჩვენს იურისდიქციაში არ შემოდის, ალბათ დროებით. აქ გაიზარდა ისა, საოცარ გარემოში. შემდგომ თბილისის თავადაზნაურთა გიმნაზიაში ეს ქართული კერა იყო ჭეშმარიტად და აი აქ ბევრი პატრიოტი აღიზარდა, რომლებმაც შემდგომში საქართველოს თავისუფლებისათვის ბრძოლაში ძალიან თვალსაჩინო წვლილი შეიტანეს და ერთი ასეთი პიროვნება გახლდათ გიორგი მაჩაბელი. საოცრად მდიდარი და მრავალფეროვანი, მრავალმხრივი ბიოგრაფიის მოღვაწე. ის გახლდათ ეროვნული თავისუფლებისათვის მებრძოლი, პოლიტიკური მოღვაწე, დიპლომატი, ბიზნესმენი. ბევრი სხვა შეიძლება კიდე გამოყოთ მისი მოღვაწეობიდან, მაგრამ რამაც სახელი გაუთქვა და მთელი ქართული საზოგადოებისათვის ცნობილი გახადა, ეს ამბები უკავშირდება პირველ მსოფლიო ომის პერიოდს, როდესაც ევროპაში ჩამოყალიბდა საქართველოს განთავისუფლების კომიტეტი. ამ კომიტეტს წინ უძღოდა ასევე ქართველ პატრიოტთა მცირერიცხოვანი ჯგუფის საქმიანობა, როდესაც საქართველოს განთავისუფლების ჯგუფი ერქვა, პეტრე სურგულაძე ხელმძღვანელობდა ამ ჯგუფს და ჟენევაში ჟურნალსაც გამოცემდა თავისუფალი საქართველო ერქვა ამ ჟურნალს. როდესაც ომი დაიწყო, ჯგუფი გადაკეთდა სწორედ კომიტეტად და მას დამატებითი წევრები შეუერთდნენ. ერთ-ერთი წევრი გახლდათ გიორგი მაჩაბელი. მიხა კოწერეთელიც შეუერთდა ამ ჯგუფს. ჯგუფი საინტერესო იყო და ამიტომ ბარამსხვებიცა თქვათ. ლეო და გიორგი კერესელიძეები. მოგვიანებით კიდე სხვებიც დაემატებიან და ეს კომიტეტი გახდება ერთ-ერთი ის თქვათ ქართული წარმომადგენლობითი ორგანო, რომელიც კავშირებს დაამყარებს გერმანიასა და მის ბანაკის წევრ ქვეყნებთან და არსებითად შეამზადებს საფუძვლებს საქართველოს დამოუკიდებლობის აღდგენისათვის. გერმანიის პროტექტორატით საქართველოს დამოუკიდებლობის აღდგენის იდეა პირველი მსოფლიო ომის დროს დაიბადა. თვითონ გერმანია იყო დაინტერესებული ხელი შეეწყო თავისი მოწინააღმდეგე ბანაკის ქვეყნებში ეროვნულ განთავისუფლებელი მოძრაობისთვის. თავის მხრივ ქართველებიც მხარდამჭერს ეძებდნენ თავისუფლებისთვის ბრძოლაში. გიორგი კერესელიძეს ეკუთვნოდა ეს იდეა. იგი შვეიცარიაში გერმანიის ელჩმა დააკავშირა გერმანიის სამთავრობო წრეებთან. გიორგი მაჩაბელს ეკუთვნის ძალიან ორიგინალური იდეა, რომელიც მან შესთავაზა გერმანიის სახელმწიფო წრეებს. თუ საქართველოს დამოუკიდებლობას აღიდგენდა, საქართველოში გიორგის გეგმით უნდა აღდგენილიყო მონარქია. მონარქად არც მეტი არც ნაკლები გერმანიის იმპერატორის კაიზერ ვილჰელმ II-ის ერთ-ერთი ვაჟი სახელად იოახიმი უნდა მოეწვიათ. იოახიმი დაქორწინდებოდა ქართველ ასულზე და ასე დაედებოდა სათავე ახალ დინასტიას.
დედოფლად გიორგი მაჩაბელს ჩერჩეული ყავდა თავისი ახლო ნათესავი სილამაზით განთქმული მარინე მაჩაბელი. სხვათა შორის ეს იდეა გერმანიის საიმპერატორო კარზე მოიწონეს გაგებით შეხო. მე უცხო არ იყო ამგვარი რა. არსებობდა გამოცდილება. ჰოხენცოლერნთა სამეფო დინასტიის წარმომადგენლები ბულგარეთშიც მეფობდნენ, რუმინეთშიც მეფობდნენ და ასე რომ არაფერი უცნაური ამაში თქვა მათთვის არ იქნებოდა. აი ეს იდეა იყო, რომელიც თქვა გიორგი მაჩაბელმა წამოაყენა, მაგრამ უფრო ფართო საქმიანობა გაიშალა. გერმანიამ დააფინანსა კომიტეტის მთელი საქმიანობა და გერმანიისავე მატერიალური და ფინანსური დახმარებით კომიტეტი გაემგზავრა ოსმალეთის სახელმწიფოში და იქ შეუდგა სწორედ სამხედრო ძალის ფორმა. ახმადიანი ქართველებისაგან, ტყვედჩავარდნილი ქართველებისაგან, რომლებიც კომიტეტის წევრებს გამოყავდათ ბანაკებიდან, არწმუნებდნენ, რომ საქართველოს თავისუფლებისათვის ბრძოლა უკეთესია ვიდრე რუსეთის იმპერიის ძლიერებისათვის და ასე შეიქმნა საკმაოდ სოლიდური სამხედრო ძალა, რომელსაც ხან გერმანელი, ხან ქართველი მეთაურები ყავდა. მაგალითად, ცნობილი გრაფი შულენბურგი, რომელიც შემდგომ გერმანიის წარმომადგენელი იყო საქართველოში, ამ ლეგიონის ერთ-ერთი მეთაური იყო. ლეო კერესელიძე ერთ-ერთი მეთაური გახდა ამ ლეგიონისა. საქართველოში და საზღვარგარეთ მოღვაწე დამოუკიდებლობის კომიტეტის წევრებს შორის კავშირის ერთადერთ საშუალებად გერმანული წყალქვეშა ნავები მიაჩნდა გიორგი მაჩაბელს. მან შეათანხმა გერმანიის საზღვაო სამხედრო შტაბებთან წყალქვეშა ნავებით საქართველოსთან დაკავშირების საკითხი. 1916 წელს პირველი ასეთი ნავი ჩამოვიდა საქართველოში. იარაღი შემოიტანეს. 1917 წელს კი ის თანხა, რომელმაც საქართველოს დამოუკიდებლობის წლებში ჩვენი ქვეყნის ბიუჯეტის ნაწილი შეადგინა. როდესაც საქართველოს დამოუკიდებლობის კომიტეტი საქართველოში ეროვნულ დემოკრატებსა და სოციალ-დემოკრატთა ნაწილს დაუკავშირდა, შეიქმნა ინტერპარტიული კომიტეტი, ანუ საქართველოს დამოუკიდებლობის კომიტეტის ფილიალი. ეს შესაძლებელი გახდა საქართველოში გიორგი მაჩაბლის ჩამოსვლის შემდეგ. მიუხედავად იმისა, რომ მას როგორც ეგრეთ წოდებულ გერმანიის აგენტს თითქმის ყველგან ეძებდნენ, გიორგი მაჩაბელმა მაინც შეძლო სამშობლოში ორჯერ ჩამოსულიყო. გიორგი ჩამოსვლას ჰქონდა განსაკუთრებული მნიშვნელობა. რატომ? საქართველოში მოქმედი პოლიტიკური პარტიები სხვადასხვა პოზიციაზე იდგნენ. მაგალითად, ყველაზე გავლენიანი სოციალ-დემოკრატიული, თქვათ, ძალა ხო არ იყო მომხრე საქართველოს თავისუფლებისა და ის ამ მომისაგან მოელოდა, რომ თუ გაიმარჯვებდა რუსეთი, საქართველოს დაუფასდებოდა ის ღვაწლი და წვლილი, რასაც ამ ომში, თქვათ, აიღებდა. 200,000 კაცი იყო ფრონტზე გაწეული ეს პატარა ციფრი და არ გახლავთ, ხო? ამის იმედად იყვნენ. მაგრამ უფრო პატრიოტული ძალები მხარს უჭერდნენ სწორედ გარეძალის მოწვევით და გარეძალის მხარდაჭერით რუსეთის დამარცხებას და საქართველოს თავისუფლებას. და ეს უნდა გაეცნო გიორგი მაჩაბელს სწორედ ქართული პოლიტიკური პარტიის ლიდერებისათვის და მან ეს მოახერხა და შეძლო. ნოე ჟორდანია, ევგენი გეგეჭკორი, სამსონ პირცხალავა, ეროვნული დემოკრატებიდან შალვა ამირეჯიბი, რევაზ გაბაშვილის პირდონ კედია აი ამ საქმის ქურში ჩააყენა და ეს იყო პირველი შემთხვევა საქართველოს, როდესაც ერთმანეთთან დაპირისპირებული პოლიტიკური პარტიის ლიდერები რაღაცა საერთო გეგმის ირგვლივ მაგედასთან დასხდნენ და უნდა ითქვას, რომ ეს რაღაცა თავისებური განდობაც კი იყო ამ პარტიის წევრებს შორის, რომელიც შემდგომ გამოდგა იმისათვის, რომ საქართველოში სამოქალაქო ომი არ დაიწყო, ისე როგორც რუსეთში 1917 წელს. ეს სწორედ ამ პოლიტიკური პარტიების ლიდერების შეუმჩნეველობის შედეგია, რომ მათ ქვეყანა არ გადაჭიხეს აი ამ სისხლიან სასაკლაოზე. გიორგი მაჩაბელმა ჩამოიტანა გერმანიასა და ოსმალეთთან დადებული ხელშეკრულებების, უფრო სწორად შეთანხმებების დოკუმენტები და გააცნო პოლიტიკური პარტიის ლიდერებს. და საინტერესოა, რომ აი თქვით ჟორდანიაც კი დაეთანხმა. მიუხედავად იმისა, რომ ის არ იზიარებდა ამ კომიტეტის, თქვათ, აზ, მან თქვა, რომ იმოქმედეთ თქვენ ქვენი ხაზით, ჩვენ ჩვენით, ისე რომ ერთმანეთს ხელი არ შეუშალოთ და აღონ ვეცადოთ, რომ მსხვერპლი არ შეიძლება ნაკლები იყოს ელისათვის. ეს გონირული წინადადება იყო. გიორგი მაჩაბელი საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკის არსებობის ბოლო წლებში დაინიშნა იტალიაში საქართველოს საელჩოს პირველ მდივნად. ორი წლის მანძილზე იმუშავა რთულ პირობებში, რადგან მისი დიპლომატიური მოღვაწეობა საქართველოს ანექსიის შემდეგაც გაგრძელდა. ამ დროს აქტიურად აცნობდა იტალიის პოლიტიკურ წრეებს საქართველოს საკითხს.
1922 წელს გენუაში გამართულ საერთაშორისო კონფერენციაზე სწორედ გიორგი მაჩაბლის დიდი ძალისხმევის შედეგად საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკის დელეგაცია აკაკი ჩხენკელის მეთაურობით გენუაში ჩავიდა, მაგრამ მას კონფერენციაში მონაწილეობის ნება არ დართეს. ქართველებმა მხოლოდ ის მოახერხეს, რომ არც საბჭოთა საქართველოს დელეგაციას მიაღებინეს მონაწილეობა კონფერენციაში. გენუის კონფერენციას გაეგზავნა საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის ამბროსი ხელაიას ცნობილი მემორანდუმი. ეს წერილი იტალიაში გამოქვეყნდა ძალიან მალე გენუაში გაგზავნიდან იტალიურ გაზეთ კამპარაში და ესეც გიორგი მაჩაბლის დამსახურება უნდა იყოს. ასე თავისით არაფერ გაკეთებოდა, ალბათ აქ გიორგი მაჩაბლის სასწრაფო ხელი ურევია. 23 წლამდე გააგრძელა მან დიპლომატიური საქმიანობა, მაგრამ მერე ძალიან გულგატეხილი დაშორდა ამ საქმეს და რატომ? სოციალ-დემოკრატიული მთავრობა ჯორდანიაში მაინც ისევ პარტიულ მთავრობად რჩებოდა, მიუხედავად იმისა, რომ ემიგრაციაშია და სახელმწიფოებრიობას დაკარგული აქვს და ამ დაკარგული სახელმწიფოებრიობის აღსადგენად ერთობლივი ბრძოლა საჭირო. აი ამ ნიადაგზე გიორგი ვერ შეუთანხმდა თქვათ მთავრობას და დაწერა წერილი, რომელიც გაუგზავნა აკაკი ჩხენკელს. ოჩორს აკაკი ჩხენკელთან მას ახლო ურთიერთობა ჰქონდა, მეგობრობდნენ კიდევაც და იქ პირდაპირ უთხრა, რომ აი ამისა და ამის გამო მე ვწყვეტ თქვენთან ურთიერთობაზე, ჩემი შეცდომა იყო, რომ მე მჯეროდა, რომ სოციალ-დემოკრატია ოდესმე მაინც ეროვნული ძალა გახდებოდა და არა პარტიული. ამ დროს გიორგი მაჩაბლის მეუღლე იტალიელი მსახიობი ნორინა ჯილი ამერიკაში მიიწვიეს. გიორგი მათ წასვლა გადაწყვიტა. მანამდე პარიზში ეროვნულ დემოკრატიული პარტიის ლიდერს სპირიდონ კედიას შეხვდა. უთქვამს, საქართველოს დამოუკიდებლობის აღდგენის საქმეს ვერანაირი პოლიტიკური ძალისხმევა ვეღარ უშველის თუ ფინანსურად არ გავძლიერდით. ამიტომ მივდივარ ამერიკაში. 24 წლიდან ნიუ-იორკში დაფუძდა. ჯერ დაიწყო მაღაზია გახსნა, საინტერესო ანტიკვარიატის მაღაზია, რომელსაც წითელი და შავი უწოდა. მაგრამ ნახა, რომ ამან დიდად არ გაამართლა და მე დაიწყო სუნამოების დამზადება. და იმდენად გაფართოვდა და იმდენად მოიწონეს მისი ეს ნაწარმი, რომ ბიზნესად აქცია. და რაც მთავარია, დაიხმარა ამ საქმეში ცნობილი ქართველი ემიგრანტი, ბრეწველი ამერიკაში ცნობილი გრიგოლ კობახიძე, ჯორჯ კობის სახელით მოღვაწე კაცი, რომელსაც ჩუშის წარმოება ჰქონდა იქა და სწორედ გიორგის წინადადებით გრიგოლ კობახიძემ დაამზადა აი ეს გვირგვინის ფორმის მოოქროვებული ფლაკონები შუშის, რომელშიც ისხმებოდა აი ეს ცუნამო. ძალიან საინტერესოა, რომ გიორგი თვითონ უწევდა რეკლამას თავის ამ ნაწარმს. არსებობს დოკუმენტური კინოკადრები ამისა ილუსტრაციით. მართალია ძალიან მცირე, მაგრამ ძალიან კარგად ჩანს გიორგი, როგორ უწევს რეკლამას თავის ნაწარმს. იპყურეთ ამაყად, ეს იქნება დასაწყისი ყოველივე არაჩვეულებრივის, ასეთ სარეკლამო განცხადებებს თვითონ გიორგი მაჩაბელი ადგენდა. მისი ბიზნესი დღითი დღე ფართოვდებოდა და მაჩაბლის გვირგვინები მთელ ამერიკას იპყრობდნენ. გიორგი მაჩაბელი ამერიკაში პარფიუმერიის ფუძემდებელი გახდა. წარმოების გაფართოების შემდეგ თავის ფირმას პრინცი მაჩაბელი უწოდა. მთელი ამერიკა იცნობდა პრინც მაჩაბლის სუნამოებს, პრინცესა ნორინას, დუშესი ბიორკს, ოქროს შემოდგომას. წარმოება 1930 წლის კრიზისით წარმატებით გადალახა და გაფართოება დაიწყო. ამის შემდეგ გიორგი მაჩაბელმა სპირიდონ კედიას დახმარებით პარიზში დააფუძნა პრინც მაჩაბლის ფილიალი. მთელ ქართულ ემიგრაციაში მარტო ერთი გიორგი ქმნის დიდ სახალ საქმეს, რომელიც სწრაფად მიექანება მსოფლიო ბაზარზე პირველი ადგილის დასაჭერად. ამ მიზნის მიღწევა გიორგის იმისთვის უნდა, რომ მეორე მიზნის, ქართული პოლიტიკის სამსახურში მალე გადავიდეს, რომ კვლავ შეუდგეს საქართველოს თავისუფლების ახლად გამოჭედვის საქმეს, თავის დაცდილ მეგობრებთან ერთად ოწერდა გიორგი მაჩაბელზე სპირიდონ კედია. გრიგოლ რობაქიძე კი გიორგი მაჩაბელზე ამბობდა, რომ იგი 1000 საბანში რომ გაახვიო და სადმე დამალო, ვინც იქმნება აუცილებლად იგრძნობს, რომ აქ საქართველოს სუმიაო. ესეთი ავანტურისტული ბუნების კაცი იყო. პარიზში ერთ-ერთ ყველაზე ცნობილ ქუჩაზე ქრისტიან დიორის გვერდით გახსნა თავისი ფირმის მაღაზია. შემოსავლიდან მიღებულ თანხას გიორგი ახმარდა ეროვნულ საქმეს. ეხმარებოდა გაჭირვებულ ემიგრანტებს და მათ შორის აი ყველაზე თვალსაჩინოებს ჩინოებს. იხალკო წერეთელს, პროფესორი იყო კაცი, მაგრამ უჭირდა მაინც მატერიალურად, ფიზიკურად.
სხვებსაც ძალიან ბევრს, კაკუცაჩოლოყაშვილსაც და სხვებს. მაგრამ ამის პარალელურად ის ამერიკაში ეწეოდა საზოგადოებრივ საქმიანობას. ის იყო ერთ-ერთი ინიციატორი ამერიკაში ქართველთა სათვის ტომოს შექმნისა, რომელიც 30-იან წლებში ჩამოყალიბდა. პირველ თავმჯდომარედ მართალია სხვა აირჩიეს, პავლე კვარაცხელია, მაგრამ მის შემდგომ გიორგი იყო ერთხანს თავმჯდომარე და გარდაცვალებამდე ძალიან ღირსეულად უძღვებოდა ამ საქმეს. 1925 წლის ივნისში მეხუთე ავენიუზე გიორგი მაჩაბელს ახალი სადემონსტრაციო დარბაზი უნდა გაეხსნა. დარბაზი ვერ გახსნა. 1925 წლის მარტში ფილიალების გასახსნელად ჩინეთში იმგზაურა. გზაში გაცივდა და ფილტვების ანთებით ერთ კვირაში გარდაიცვალა. მისი დაკრძალვა აღწერილია ინდროიდელ ქართულ ემიგრანტულ პრესაში. იგი ნიუ-იორკშია დაკრძალული, დღემდე მისი საფლავი იქ არის. ქართულ ემიგრაციამ დიდი დანაკლისი განიცადა გიორგის გარდაცვალებით. გიორგი მაჩაბელი იყო გამორჩეული ქართველი. არა ორდინალური ქართველი შეიძლება ითქვას. ყველაფერს ახერხებდა და ყველაფერს ასწრებდა და ყველაფერი გამოდიოდა. ფათერაკიან კაცი იყო. როცა აქ ჩამოვიდა იმ ომის წლებში, ხო? რეზო გაბაშვილის მოგონება არსებობს. რუხი ჩოხით ისე დადიოდა თბილისში, ვითომ მეფის ნაცვალი ყოფილიყო. არა და ძებნილი კაცი იყო, ეძებდნენ. გაბედული კაცი იყო. როცა აქედან წავიდა, კავკავამდეო გავაცილეთო ჩვენო და იქო ესეთი რამე მოხდაო, პრისტავმა რაღაცა ეჭვი აიღო ჩვენზე და შემოვიდა ოთახში და გიორგის საბუთი მოთხოვაო და გიორგი იარაღი დაადოო და თან ფული შეესთავაზაო. ამ ფული აიღე, ან თვალე გაგათავებო და პრისტავმა ფული ამჯობინაო და ასე გადარჩაო მაშინ. და უკან გაბრუნდა საიდან ამერიკის გზით ჩააღწია გერმანიას. სხვაჭორს გერმანიაში საქმიანობა იმ წლებში კომიტეტსა მრავალხრი იყო მნიშვნელოვანი ქართული საკითხის პროპაგანდა. უცხო პრესაში პუბლიკაციები და ცალკე ნაშრომები და სწორედ აი ამ პერიოდს უკავშირდება მიხა კოწერეთლის იმ დროს დაწერილი ცნობილი ნაშრომი გერმანულ ენაზე საქართველო და მსოფლიო ომი, რომელიც ორჯერ გამოიცა გერმანიაში. მერე დაიბეჭდა ის ფრანგულადაც, ესპანურადაც, ინგლისურადაც. გიორგი მაჩაბელმა შეძლო ის, რომ პროექტი, რომელიც პირველ მსოფლიო ომის წლებში საქართველოს განთავისუფლების კომიტეტსა და გერმანიას შორის შედგა რა, რეალობად იქცა. ეს იყო პირველი, თქვათ, საქმე, რომელიც გასცდა იდეის დონეს საქართველოს ევროპასთან ურთიერთობის მრავალსაუკუნოვანი ისტორიის მანძილზე და იქცა რეალობად. გერმანელებმა იმდენად კარგად გაიცნეს ქართველები ამ 4 წლის განმავლობაში და იმდენად დააფასეს მათი, ასე ვთქვათ, ეს თავდადება, შემართება და სხვა და სხვა, რომ 18 წლის 26 მაისს გერმანიის მხარდაჭერით ჩვენ დამოუკიდებლობა გამოაცხადა და გერმანიამ მართლაც შემოიყვანა თავის სამხედრო კონტინგენტი და დაიცვა საქართველო უპირველესად ოსმალეთის მხრიდან ოკუპაციისაგან. ეს ძალიან საყურადღებო იყო და ამაში, რა თქმა უნდა, მთელი კომიტეტი და გიორგი მაჩაბლის წვლილი ძალიან დიდია. გვიან შემოაღწია გიორგი მაჩაბლის პარფიუმერიამ საქართველოში. ეს სადღაც 70-იანი წლები უფრო იყო, მანამდე არაფერი ამის შესახებ ცნობილი არ იყო. თვით ამერიკაში კი ინდუსტრია შექმნა მთელი. ამერიკაში პარფიუმერიას არ ექცეოდა ყურადღება. იმ დროს 20-იანი წლების დამდეგს ამდენად ის პიონერად ითვლება ამ საქმის და მის წერილებში არის, რომ მთელ ამერიკას მოუფენ ჩემს გვირგვინებს და მართლა ძალიან პოპულარული იყო და ძალიან ასე ვთქვათ, მოწონებით სარგებლობდა მისი ეს ნაწარი. ასე რომ ამერიკას ამით დაამახსოვრა თავი. საქართველოს პრომეთად იმით, რომ ის იყო თავისუფლებისათვის მებრძოლი. როგორც მოღვაწე ბიზნესმენი, თქვათ, პარფიუმერი, საქართველოში მას არავინ ცნობდა. სამწუხაროდ. აი ასეთია ნამდვილი ამბავი პრინც მაჩაბლისა. მთელი ცხოვრების მანძილზე რომ ამბობდა, მე სხვანაირი ბედი მაქვს.